ათენდა ზე ახლა ამოვიდა ვაშინგტონში შუა დღეა დაწვიმაც ამოვიდა ამსტერდამში ახლა 7 საათია ვიტრინაში დგანან მონიკა ჯენიფერი სამანტა გაბრიელა და ნატია ტოკიოში შუა ღამეა რობოტებსაც ეძინება სეულში კი ფიქრობენ ის თუ არა ფხენიანთა შენიგება თბილისში ახლა ტელევიზორთან ადგილს იკავებს ყველა გამარჯობა ღამის შოუ იწყება დასასრულს უახლოვდება 2013 წელი. რამდენიმე რაღაც დამამახსოვრდება, ესეთი სერიოზული მოვლენა 2013 წელს რაც მოხდა. რომის ახალი პაპი აირჩიეს. ადამიანი სტრატოსფეროდან გადმოხტა. ესეც დამამახსოვრდება. დამამახსოვრდება ის, რომ ქართველებმა ახალი პრეზიდენტი ავირჩიეთ და კიდე დამამახსოვრდება ლიკა ლაბაძის წლის ბოლოს NDI-მაც გამოაქვეყნა თავის გამოკითხვის შედეგები და ამ გამოკითხვის მიხედვით ხალხი ყველაზე უფრო ენდობა ტელეკომპანია იმედს. ეს NDI-ის გამოკითხვის მიხედვით, თორე ისე, აი მაგალითად იმ დღეს მე და ეკა ხოფერიას გვინდოდა $500, არც ერთმა ბანკმა არ გვასესხა, რა გვექნა ბოლოს ისევ ვახო სანაიას გადაცემა დავალონპარტით. ევროკავშირის შემდეგ რუსეთმაც თქვა, რომ ჩვენო ვფიქრობთო საქართველოსთან ვიზის გაუქმების, სავიზო რეჟიმის გაუქმების შესახებო. მანამდე ხო გახსოვთ, რომ ისრაელის მთავრობამაც იგივე თქვა, რომ ვაუქმებთო და ამას მოყვა მთელი მითქმა მოთქვა და ამბობენ, რომ ახლა ევროკავშირში თუ ვიზოთ წავედითო, ისრაელში თუ წავედით თუ ვიზოთ და რუსეთშიო, ვიღა დარჩება საქართველოსშიო, მაგრამ არა, როგორც ერთი პიროვნება იყო და ნურას უკაცრავად. ქართველი ადამიანი არასდროს მიატოვებს თავის მიწაწყალს, ქართველი ადამიანი არასდროს მიატოვებს თავის კერას, თავის ფუძეს, ჭერს, თავის სახლს და იმ თავის მშობლიურ ტელევიზორს, სადაც მის მშობლიურ ენაზე დუბლირებული თურქული სერიალი გადის. გიგი უგულავა თბილისში ჩადენილი თეორიული დანაშაულისთვის დაიბარეს რუსთავის სასამართლოში. სანამ გიგი უგულავა იმყოფებოდა რუსთავის სასამართლოში, რა ხდებოდა თბილისში. დავით ნარმანია შეიპარა თბილისის მერიაში, კერძოდ მერის გიგი უგულავას კაბინეტში, ასე დაჯდა, ტელეფონით გადაიღო ფოტოები, ასე და შემდეგ ეს ფოტოები ატვირთა Facebook-ზე. და მეორე დილას უკვე დაგროვებული ჰქონდა 33 ლაიქი. პატარა სკანდალი იყო ხელისუფლებაში, აჭარის პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ მე უნდა ვიარო ძვირადღირებული შავი ჯიპითო, რაზეც ატყდა ერთი ამბავი, ატყდა მთავრობაში და ბოლოს მთავრობამ თქვა, რომ ვარიანტი არ არისო, აწიო არც ერთიო, მაღალჩინოსანიო, მთავრობისო, ჩინოვნიკიო, ძვირადღირებული ჯიპით არ ივლისო. ესე იგი რა გამოდის ხალხო? აი ხა ჯანდაცვის მინისტრი სერგიენკო რო გადადგება და იმის ადგილას რომ მოვა პროფესიონალი კაცი. ესე იგი რა, ეს პროფესიონალი კაცი უნდა ადგეს დილას 7 საათზე. მერე 1994 წელს გამოშვებული Opel Vectra-ი უნდა წავიდეს სამსახურში, სანამ ის დაიქოქება, გაზზე იქნება გადაყვანილი. უნდა დაქოქოს ეს. წავიდეს მერე ამ Opel Vectra-ი თან იმითი hatchback-ით. იქ უფრო კარგად ეტევა გაზი.
უნდა მივიდეს სამსახურში, უნდა უსმინოს იქ ვიღაცა მოვა მთხოვნელი რომ ეს დაგვეხმარეთ, ის დაგვეხმარეთ, მე ეტყვიან აი იქ რაიონში საავადმყოფო, იქ წამალი არ არის, იქ ანესთეზიოლოგი და ამას უნდა უსმინოს ყველაფერი და მე ისევ იმ 99 წლიანი ელექტრატი უნდა დაბრუნდეს სახლში. არ უნდა ამ პროფესიონალს ეგეთი სამსახური, გენაცვალე. ახლა ვნახოთ ვიდეო, რომელიც სამართალდამცავთა საქმიანობას უკავშირდება. საბოლოო პოლიციის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის მთავარი სამმართველო საორგანიზაციო სამმართველოს მეორე განყოფილების სასაზღვრო საიმიგრაციო კონტროლის თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ერთი პირი დააკავეს. ერთი წუთი რა. ერთი პირი რო დააკავეს, გავიგე. მაგრამ ვინ დააკავაო რაო, კიდევ ერთხელ გავუშვათ. საბოლოო პოლიციის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის მთავარი სამმართველო საორგანიზაციო სამმართველოს მეორე განყოფილების სასაზღვრო საიმიგრაციო კონტროლის თანამშრომლებმა ესე იგი სინამდვილეში რა მოხდა? ესენი მივიდნენ იმ ადამიანის დასაკავებლად, მაგრამ სანამ უთხრეს ვინ და საიდან ვართო, ისინი გაიქცნენ. რა, ვერ მოახერხებდნენ თუ რა? ესე იგი სინამდვილეში ესენი დააკავა იცით ვინ? საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ნომერ 3 დეპარტამენტის შიდა ქართლის სამხარეო სამსახურის ქარელის რაიონის სოფელ თანანაანთუბანის მეორე განყოფილების დანაშაულებასთან ბრძოლის დეპარტამენტის თანამშრომლების ბეჯგუფმა და აღმოუჩინეს დიდი რაოდენობით არადეკლარირებული ოქრო. აურუმ. მისი ატომური ნომერია 79. რბილი, ძლიერ პლასტიკური, ყვითელი ფერის ლითონია. გამოირჩევა კოროზიისადმი მდგრადობით, როგორც ჰაერში, ასევე წყალში. დღეს არის 22 დეკემბერი. 22 დეკემბერი და შესაბამისად დღეს არის ყველაზე გრძელი ღამე. ღამეა ყველაზე გრძელი. რას მიყურებთ? აბა 22 დეკემბერია, ყველაზე გრძელი ღამეა და საუკეთესო ღამეა სიყვარულისთვის. შეგიძლიათ დაკავდეთ მთელი ღამე, ყველაზე გრძელი ღამე, ყველაზე გრძელი სიყვარულისთვის. ოღონდ ისე ნუ იზავთ, რომ თქვენი საძინებლიდან თავისით გაიქცეს მისტერ რექსი. სანამ ხალხი სიყვარულით კავდება და ამ დროს გუფი თავის დრამს უყურებს, გაგიკვირდება და ჩვენ ვიწყებთ ღამის შოუს. მოკლედ, გადაცემის შემდეგი რუბრიკა გახლავთ თაკოს პლუს გაგა უდრის ნახევარფინალისტებს. და ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ თაკო ჩორგოლაშვილი და გაგა თოდუა, გთხოვთ. როგორ ახარ? კარგად. გუშინდელი ღამის შემდეგ უფრო კარგად. ეს ყურშა ვინ არის? ბაჭი. ბაჭია ხარ თუ ყურშა? ორივე. ორივე რას ქვია? ანუ ყურშასნაირი ყური გაქვს და ბაჭიასნაირად, კარგი. მოკლედ, ახლა რა მინდა ვთქვა? თაკოთი დავიწყებ. მაინც ვარსკვლავი თაკოა, შენ პროფესიონალი მოცეკვავე ხარ. შენ სატელევიზიო კარიერა დაიწყე იმედის დილით. კი, ასე იყო. ხო, მერე იყო შუადღე. მერე იყო ღამის ეთერი, როგორც ვარსკვლავი, რომელიც გადის ღამის ეთერში. ხო? ესე იგი, დილა, შუადღე, ღამე. საინტერესო ეხლა რა იქნება? ეხლა მე გეტყვი, მე ვფიქრობ, რომ ეხლა იქნება ახალი გადაცემა. გამთენიისას რომელიც ოთარი ახალი იდეით შემოდის. გამთენიისას დაიწყება გადაცემა, რომელსაც ერქმევა მეზობლებო გამოდით, უნდა გაგინოთ თაკო ჩორგოლაშვილთან ერთად. ეს რაღაც ახალი იმიჯი იქნება, მე მგონი ჩემთვის, ნუ რამდენად მოვირგებ არ კი, და ყურშა ბაჭია ჩაგერთვება ხოლმე. ეს ცივა თუ ქუცა მარიაჟებს.
რაღაცა ახალი სტილი აქვს და აუვარდა ხო თავში ნახევარფინალში თავში აქ ავარდნილი. კარგი, უცებ სოციალური ქსელები მოვილიოთ, მაინტერესებს მეც კი. რას წერენ და როგორ წერენ და ამის შემდეგ განვაგრძოთ ჩვენი საუბარი. თაკოს ცეკვას ვუყურებ, ანუ ეს ეთქობა ცეკვის მსვლელობაშია, მსვლელობის დროს დადეს, თაკოს ცეკვას ვუყურებ და ეს ნამდვილი მაიმუნია თუ ისევ ტატიშვილი მაიმუნო? შემდეგი, ლომმა გამოყო თათები, ყიფშიძეს დაუწერეს ათები. არ მომეწონა, მაგრამ მე იმაზე ვიკაიფე, ლომი როგორი თვალებით უყურებდა ლიკა ლაბაძის მკერდს. ნებიერიძე ბატუძე ახტა დახტა, პროექტიდან გახტა. მართალია რომ შენი ქმარი კალათბურთელია? კი, მართალია. სათამაშობს. ჩემი მეუღლე თამაშობს ქუთაისის გუნდში. ძირითადად წასულია იქით, მოღვაწეობს ქუთაისში, შესაბამისად სამწუხაროდ ჩაბატკვირას უწევს ხოლმე აქეთ ყოფნა. ანუ რაღა შენი ქმარი და რაღა უსუფაშვილი. ქუთაისში. არის მე რამდენჯერმე ვნახე ქუთაისის გუნდის თამაში. მე რა ხო მაგრა თამაშობს. კი. ხო შევწყვენი ვარ. არა, როგორ გეკადრებათ? ერთ თვეში ვერ აგროვებს იმდენ ქულას, რამდენსაც შენ ერთ თვეში. არა, სხვა შორის ძალიან წარმატებული სპორტსმენია, უნდა ვთქვა ეს. კი. კარგი, გაგა, შენ გარკვეულწილად ხარ უკრაინელი? არა. არა, ქართველი ხარ, მაგრამ ნუ გაიზარდე. კი. ხო? ხო. აი, რა სიტყვი? 2 წლის იყო, რა წავიდა უკრაინაში. არ წავიდა. წაიყვანეს. ხო. წაიყვანეს. მითხარი, აი, ეხლა უკრაინის ამბებზე რა სიტყვა? უთანაგზნობ შენ ევრომაიდანზე შეკრებილებს? აბა, ევროინტეგრაციაზე რას გეტყვი? რა თქმა უნდა. მე მგონი ვერ გაიგო რა უკითხე. უთანაგზნობ? უთანაგზნობ ის ნიშნავს, ას ნიშნავს? Сочувствуешь? ანუ მათ მდგომარეობაში შედიხარ ამ Это сочувствуешь, არის? Сочувствуешь? Сочувствуешь это когда Солидарность проявляешь? ეხლა ხდებით ვერადღეში ვარ. Солидарность. რა თქმა უნდა. ორი წუთი ხარს უჭერ. მოიწე. არა, აქ ცოტა ხანი ჩამოჯექი. მე ისევ გაუცვალე თაკუსად. ხო და если сочувствуешь აქ რო ხარ საქართველოში თბილად, ეხლა ისე უნდა გაკინო როგორც ის ხალხი იყინება ეს. ხუდი ტკინა არ ჩაგეცია. ევროპა, ვიცი. გააჩერე თუ არა ეს თუ არა რა? შეგცივდა ხო? ხუდი ტყილა არ ჩამიცვია არა? გამიკეთებია. ჩამიცვამს არა. არა. ჩამომისხამს. ხუდი ტყილა გამიხურავს. გადავზე. ხო, გადმოსვი ისევ ქართულენოვანი ბავშვი ჯერ. კარგი. მომიყევი ახლა შენ რა საქართველოში რო ჩამოხვედი მოგეწონა? კი. ძალიან. вообще თბილისი ძალიან მომეწონა. ვაფშემც. რამდენი ხანი არ იყავ ჩამოსული? ну, მე ბოლოს ვიყავი ჩამოსული აგვისტოში, ათასავების ანახავ და აგვისტოს წინ 4 წელი არ ვიყავი. აჰა. ბევრი ილაპარაკე რა სასაცილოა რა ძალიან. გაფაწოვი რა ვიცი. გაფაწოვი შეიძლება ბევრი ილაპარაკე რა. კარგი. ხო და? შენ რო იცი ხოლმე. ხო. შენ რო იცი ხოლმე ისე, აი როგორ მიიღე გადაწყვეტილება რომ მიიღო მონაწილეობა? არა, მე ის შემთხვევით მოხდი. ხო. შემთხვევით მოხდი. როგორ? ну, ჩემმა ვიცოდა მითხრა კასტინგი არის სხვა და თუ გინდა გადი. ну, კასტინგი. ხო, მე მომზადებელი ვიყავი, არც დასაწყისი მქონდა, არც მუსიკა არ შეხვდა. შიშველი იცეკვე და აგი. ხო, ძალიან მოიწონა. ამით მოხიბლე ნოეს ულავერიძე? და დიმა. რა? დიმაც. დიმაც? და მაგანეს მზიაურველაშვილთან. თავიდან. ну, ეს გამოცადეს მზიასთან ერთად. ხო, რომ ეცეკვა. მეც მზიასთან ერთად მცდიდან მთელი წინა სეზონი. და მზიასაც მოეწონა. არ გეუბნებოდა ოთარისნაირი არ ახარო?
არა. არა. Ვერ გაიგე. Мзия тебе говорила, что ты не так хорошо танцуешь, как Отарчик. Нет. Не говорила? Нет, наоборот говорила. Что говорила наоборот? Хорошо танцуешь, не так, как Отарчик. მე მაინც ფრთხილად ვიქნებოდი ნახევარფინალისტი. რაც გაგა მაინც ცოტა თავი შევიკავოთ. ხო, მე თაკო ძალიან მიყვარს, მაგრამ ნუცდი ჩემ მოთმინებას. ძალიან ხო. ჩემი მოთმინება არ გამოცადო. აი ხა მე რო ამდენი მაღალი ქულა დაგიწერეთ. ხო. პატევი გეცით პრაქტიკულად რა. კიევში რო ჩამოვალ. წემ შენ პატივს. Без базара. ჰა? მე ხო იცი, მე ბევრი არ მინდა. ბევრი არაფერი მინდა, ეხა მიტინგზე და მუზეუმში ჩემითაც წავალ. მე მინდა სალა ღარილკა და ნაშები. ყველაფერი მაქვს. ყველაფერი გაქვს. ყველაფერი გაქვს. გაიგე შენ ყველაფერი. ღარილკა და სალა მაცივარში ნაშებს წადინახავ. სათფობში. სათფობში? ჯერ გავარკვიოთ რა არის სათფობი. და მერე ვიმჟელოთ ღირს თუ არა სათფობში შენახული ნაშა. სათფობი რა არის? აი შენ როგორ წარმოგიდგენია სათფობი? Трemлеби мостис. Там, где тепло. Там, где тепло. В постели тоже тепло, но это не сатфоби. Сатфоби, там, где тепло. А ну сатфури უნდა და ერთ. ხო, ალბათ. სათფურში ყავს ნაშები. ბოლოქს თავაზობ, მიჯო? კიევში რო ჩამოვალ, შენთან და ღარილკას რო დავლევ და სალას მივაყოლებ, მე ბოლოკი რომ მომიტანო. ხო იცი იმ ბოლოქს რასაც უნდა. კარგი. ახლა თქვენი რეპეტიციები მე შეიძლება არ იცის ბევრმა მაყურებელმა, თქვენი რეპეტიციები ტარდება მძლეოსნობის სასახლეში. მე უნდა ვთქვა რომ ჩვენ გვაქვს ყველაზე მაგარი დარბაზი მართლა, ყველაზე ასე ვთქვათ, კეთილმოწყობილი და არ ვიცი, დიდი სიამოვნება ხოლმე იქ ყოფნა და შხაპიც არის? ძალიან კარგი დარბაზი და შხაპიც არის. შხაპიც არის. მოკლედ ერთი დიდი სიამოვნება ხოლმე იქ ყოფნა. უბრალოდ ხანდახან ვეღარ ხვდები ხოლმე სახლი რომელია და სარეპეტიციო დარბაზი რომელია. ეს ეგრეა პროფესიონალები, იცი რა, გვავიწყდება ხოლმე უკვე სახლი რო ცეკვაში რო ვართ გადავარდნილები, მე შარშან არ მინდა ამაზე ლაპარაკი. შარშან მიყავი ასე შხაპი არ იყო ჩემ დროს. მაინც უფრო სახლში ვიღებდით შხაპს. ახლა სხვა მთავრობა იყო და მიდო. ანუ მოგწოთ ეს მძლეოსნობის სასახლე. კი. მაგარია. სასახლე გვაქვს, კარგი იქნება მძლეოსნების თუ გვეყოლება. მოკლედ ახლა მე იმედი არის, რაც იმედი არის, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მე მოვიწვიე. აბა ვინ თუ მიხვდებით? რომ მეუნები, აბა ვინ? მეცა მძლეოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი. გაიმეორე სიტუაცია თუ საქართველოს მძლეოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ალეკო ახვლედიანი. ბატონი ალეკო ახვლედიანი. აი ეგრე. მითხარით ახლა როგორ იქცევიან რეპეტიციის დროს ეს ხალხი? მე სანამ რეპეტიციაზე გადავალ, ახლა გისმენდი თქვენ გადაცემაში. გაგას უსმენდი და იგივე პრობლემა მაქვს მე ოჯახში რა. რომ მეც 6 წელი კიევში ვცხოვრობდი და უმცროსი შვილი პრაქტიკულად იქ შევიდა სკოლაში და 6 წელი იქ ისწავლა და ეს ქართულის პრობლემა იცით რომ დგება და გუშინდელ ამბავსები
დედაჩემი არის ფილოლოგი. ხო და ეს განიცდის რომ ვერ ლაპარაკობს ქართულად კარგად და უშინ ეკითხება ახლა რომ სანდრო ახლა შენო ხვალ გითხოვენო და მოფიქრებული გაქვს რომ არ დადეგებზე რა უნდა წაიკითხო. კიო ესე რა უნდა წაიკითხო? დარიშხანის გასაჭირია. იგივე იყო იგივე სიტუაცია. გორი მუშიაკა. გასაჭირი მსლად გორი არ არის, მაგრამ დარიშხანი მუშია. და მე მოგიყვებით ცოტა რა როგორ წამოვედით მე იქიდან რა. მაგიტომ საბოლოო გადაწყვეტილება რომ იქიდან უნდა წამოსულიყავით, სტუმრები ყავს ზივართი კიევში და ხო არის ეს სტუმრებს შორის გამორჩევდა ეს შეუჩიჩკინებს მას და ეკითხება შენ ქართული იციო სანდროს რა თქმა უნდა ვიციო. ლექსიც ხო არ იციო ქართული. ეო ლექსიც ვიციო. და წავუკითხა იოსებ გრიშაშვილის ლექსი რა და ახლა ჩვენ დაძაბულები ვართ რომ ამი არ შეეშალოს მართლაც წარმატებულად წაიკითხა ეს ლექსი და ბოლოს კიდევ ეკითხება რომ მორჩება იცი ეს ლექსი ვისი დაწერილიაო კიო ვიცი ვის დაწერილიაო იოსებ გრიშენკოსიო გრიშაშვილის აი ეს იყო უკვე ბოლო აკორდი რომ უნდა წამოსულიყავით რა შეეხება ამ პროექტს ახლა ეს საერთოდ რაც აშენდა იმის მესაც 40 წელია ეს იყო ძლეოსნობის დარბაზი და სხვათაშორის ახლა დასრულდა სარეკონსტრუქციო სამუშაოები და ფაქტიურად პროექტი როდესაც დაიწყო იქ 2 სართული იყო ხოლმე გაკეთებული და ეს აქტიური მუშაობა მიდიოდა და ახლა მე სართული გაკეთდა. ეხლა ფრენად 4-ვე სართული. რატომაც არ არა SMS-ების თქვენთან შემოდიდგენ. მე მგონი SMS-ები ჩვენგან გადის, იმიტომ რომ რაც ამ პროექტის მონაწილეობა დაიწყეს სიარული, იმის მერე დადგა საკითხი, რომ ეს უკვე აღარ არის დარბაზი და ერთ-ერთი ალბათ მიზეზი იმის რომ დაერქვა ძლეოსნობის სასახლე, სწორედ ამ პროექტის დამსახურებაა და მე მინდა მადლობა უთხრა ყველა მონაწილეს. აი სასახლეა მე გახსნას. იგივე თქვა აი ამ სარემონტო სამუშაოების დროს 7 საათს მერე კაც ვერ გააჩერებდი არა და ვადაში მიზღუდებით იმიტომ რომ ნოემბერში უკვე სპორტსმენები უნდა შემოვიდნენ რაღაც არ არსებობდა რა რაც დაიწყო ეს პროექტი თან გვიან ამთავრებდნენ რეპეტიციას ღამის 12-მდე პირველამდე ყველა მუშა დიდი სიამოვნებით რჩებოდა და მე უნდა გერახეს ცოტა ნახე რა საწოდავად გიყურებს უკვე 9 აბზაციც ჩამოგჭა ცოტა მომისმინეთ შედეგი რატო არა გვაქვს ძლეოსნობაში აი პირდაპირ ერთი არ მინდა ეხლა პირდაპირ მითხარით 20 წელია ვერ დავრბივართ მე უკვე ეჭვი შემეპარა იმ ანდაზის ისტორიაში გაჭირვება მანახე და გაქცევას განახეთო ქართველებზე მეტი გაჭირვება ვის ქონია რატო ვერ გავრბივართ გამაგებია ჩვენ მებრძოლი ხალხი ვართ და უძლებთ მებრძოლი კი მაგრამ არ გავრბივართ ბრძოლის ველი და პირიქით ფეხზე დამდგარი ბრძოლა გვიყვარს ახლა ემზადებიან ამ ახალგაზრდური რა თქმა უნდა ჩვენ გარდა იმისა რომ კორცნელები და უშუალოდ უნდათ თუ წინკაცი უნდათ ვინ შეაგინებს თუ არა თუ გინდათ ისე რა ქვია არ იყოს ჩვენი ფილმისა და ამ ცნობილი ფრაზისა შემაგინოს და მესვრისო მე შემიძლია ეს ვითავო მე არ მიჭირს გინება კულტურულ ფორმებში ჩემი ოპერატორები დაგეთანხმებიან საახალწლო გადაცემა გვაქვს ჩასაწერი და ემზადებიან დიახ რა შეიძლება საინტერესო წინადადება მომავალ წელს სტარდება ევროპის გუნდური ჩემპიონატი ძლეოსნობაში რაც არის პირველად 15 ქვეყნის წარმომადგენელი ჩამოვა და მზადება მიდის აქტიურად იმისთვის რომ მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი უნდა ამ თქვენ ახლა ემზადებით ევროპის გუნდურისთვის ემზადებით ასევე ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისთვის გასაგებია თილისმა ამ თამაშების 2014-ის თილისმა 15-ის არის ვეფხვი და მოყმე ძალიან თემატურია ვეფხვი და მოყმე თილისმა, იმიტომ რომ ვეფხვი არის ასოცირებული ასე ვთქვათ ძალასთან, სისწრაფესთან, ანუ სპორტული ცხოველია. საკმაოდ სწრაფია ვეფხვი. ხო? აი ამ ყველა სიმძიმის აწევასთან და მოყმე დოპინგთან. მე ვიტყოდი მოყმე უფრო ჭიდაობასთან, ახლა იცით რომ
მათ შორის ძიუდო შედის და ძიუდოში ველოდებით მარტო ძიუდოა ჭიდაობებიდან? კი, მარტო ძიუდოა. მოყმევინარი. და? რა, რაღაცა თქვა. რაღაც ერთი წუთი. რა? მოყმევინარი. მოყმევინარიო. არა, კითხე გაფეთები ვებხვი იცის ვინ არის? ვებხვი გაიგე, ხო? კი, ტიგრ. Тигр. Молодец. Вепхуй это тигр. А мокме это молодой человек. Мужского рода. В единственном числе. რუსთავს მაინც გადავაკითხებ ცოტა. Имя существительное, да? Имя существительное. Кайге ხო? ეს საინტერესო ფაქტი იყო, როდესაც დებოდა ეს თვითონ 2014-ის ჩემპიონატი საჩატარებული იყო. ფაქტობრივად გაწყვეტილება მიიღო კონგრესმა ტალინში სექტემბრის თვეში და 4 ქვეყანა ვიყავით კონკურენტი. ბოლოს უკვე დავრჩით ორნი, ჩვენ და კიპრი. და კიპრისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს, რომ იქ არის თქვათ მეორე ლიგაში გადასვლა, ასე შემდეგ, როგორც ჩვენთვის ასევე და იდეს განხილვა. ეხლა უნდათ რომ საქართველოს რაც შეიძლება მაქსიმალურად დაბლოკონ და მოდის კითხვა რა. აი თქვენო ეხლა ევროპის ჩემპიონატის ჩატარება გიდათ. ვინ ბლოკავდა? ბადმალიკო. კიპრის წარმომადგენლები რა, რომ ბლოკავდა თუ რუსეთი შეუქმნან კონგრესის. რუსეთი არ ბლოკავდა? არა, რუსეთი არ ბლოკავდა. ამ შემთხვევაში არ ბლოკავდა. გადამირჩი. ხო და მეკითხები სტადიონი გააქვთო? ასე რა პრობლემაა სტადიონს ვაშენებთ, გვექნება. რომც რა აშენოთ, ხო გვაქვს სინათლე ავლაბარში თუ ზე. არა, იქ თავის ბილიკები და სტანდარტები. ნუ კაი. აპარატურა თუ გაქვთ, ძალიან დიდი ბევრი აპარატურა ჭირდება. თუ არა გაქვთ, ჩემი გიახმის რეჟისორია. ის ახმოვანებს, რომ ჩემპიონები გავხდებით. ყველას ეგონება რომ ჩვენ მოვიგეთ. ჩვენ უთხარით რომ აგერ 300 კილომეტრშია ტრაბზონი, თურქეთი, გამოცდილია ეს აპარატურა ყველაფერი დევს და ნუ ერთ დღეს ჩამოვიდანთ, არანაირი პრობლემა არა. ნუ კარგი. შემდეგი კითხვა იყო ესეთი. და საჯები ყავთო? მაგირა პრობლემაა. მე ჩერტკოევი, ასლაბარაკი. ეგერ არის გვერდზე თურქეთის. ერთი ძლეოსნობის ჟიურიშიც ჩამსვით რა. კი ბატონო. 2014-ში. ხო და უბრალოდ აგერ სომხეთიდან მოვიწვევთ აზერბაიჯანი და გვერდზე თურქეთი და პრობლემა არა და აი იქ წამოხდა ეს კაცი და გაგიშდა. კვიპროსელი. სტადიონიც მაქვს, აპარატურაც მაქვს, საჯების მე მყავს და კიდე ამას აძლევთ ევროპის ჩემპიონატსა და აიც მოვიგეთ. ეს ხო. ძალიან ლამაზი საყურებელია. ძლეოსნობა. იმ დღეს შემთხვევით დავინახე, ქალი უროს ტყორცნი და იმაზე კაი სანახავი. თქვენი საყვარელი სპორტი რომელია? სახეობა ძლეოსნობის. ჩემი ჯოგითხდობა. ჯოგითხდობა. და ფაქტობრივად ეს მივიწყებული იყო საქართველოში 20 წელი არ ყავდა ჯოგითხდობელები და ეხლა 20 წლის წინ ყავდა, მე მართლა არ ვიცი, ეხლა ყოველგვარი 20 წლის წინ ყავდა რა თქმა უნდა, ხო ძლეოსნობა ეგრე არ არის. არა, მიღწევები გქონდა, ხო? ჯოგში არ ქონია, მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით რომ მე-20 საუკუნის საუკეთესო ქართველი სპორტსმენი სწორედ ძლეოსანი იყო ვიქტორ სანაევი. კი ბატონო. ოლიმპიური ჩემპიონი. კი ბატონო. კი ბატონო. ახლა ბატმალეკო მომისმინეთ. ორი ვარიანტი მაქვს. დიახ. ახლა თქვენ ხელოვანი ხალხი, სპორტსმენი ხალხი ხართ ჩემთან მოსული. თან ეს ცეკვები ისეთი ხელოვნებაა, რომ სპორტისგან შორს არ არის, სპორტული ცეკვები ქვია, როგორც მე ვიცი. აი თქვენ თვითონ აირჩიეთ. ან თქვენ ახლა უნდა გადახდეთ ჭოკით. ან თაკომ და გაგამ უნდა იცეკვე. გამომდინარე იქიდან რომ მე არ ჭოკი მაქვს არც ლეები, თაკომ და გაგამ უნდა
ჩორგოლაშვილი, გაგათოდო ამოისუნთქე შვილო. ადიშის დიტო. ადიშის. მოკლედ, ბატონო ალეკო, თქვენ ძალიან დიდი მადლობა მომზანებისთვის. მე ხშირად საყვედურობენ, რომ თაკო ჩორგოლაშვილი და გაგა ყამეს წყვილი განსაკუთრებით გიყვარსო. მე კონტრარგუმენტი არ მაქვს, იმიტომ რომ ეს სრული სიმართლეა. დიდი მადლობა. თაკო ჩორგოლაშვილი, გაგა თოდუა და ბატონი ალეკო ახვლედიანი, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები. დიდი მადლობა. ახლა გადაცემაში დადგა დრო სიმღერის ტელეპრემიერისა და მე მინდა სტუდიაში მოვიწვიო პოპულარული მომღერალი გიორგი შალვაშვილი. გთხოვთ. მესმის რომ შენ გინდა რომ ხალხში და მასებში გაიჭრა, მაგრამ არ გამომივა. ჯერ არა. არ გამომივა. ჯერ არა, სანამ არ იმღერებ იმ სიმღერას, რომელიც მოგვიტანე, რა სიმღერა მოგვიტანე? სიმღერა არის ქალაქურ მოტივებზე, ამჯერად დამიწერა არაჩვეულებრივმა კომპოზიტორმა ცირაბ ზიშვილმა, რომლის ტექსტის ავტორიც გახლავთ ეს ადამიანი. სიმღერა თვითონ მელოდია ვისია? თვითონ ცირაბ ზიშვილი. ანუ სიმღერის ავტორი, მუსიკა ცირაბ ზიშვილი, ტექსტი ცირაბ ზიშვილი, არანჟირება ცირაბ ზიშვილი. ცირაბ ზიშვილი. ღერის გიორგი შალვაშვილი. და თვითონ ცირაბ ზიშვილს რო შეესრულებინა? სხვადასხვა არაჩვეულებრივად ასრულებს. ხო და შენ რატო მოხვედია, ეს მაინტერესებს. იმიტომ რომ მე უმღერია ხა. ყველაფერი ცირაბ ზიშვილი და მოვიდა გიორგი შალვაშვილი. და დიდი მადლობა და აბა მოგისმენთ ახლა როგორი სიმღერა და მე შევადარებ ავტორის ნამღერთან. რამდენად მოგეწონება ჩემი ნამღერი თუ ცირას ნამღერი? დიახ. კი ბატონო. გიორგი შალვაშვილი. მივდივარ მიყვები ვუმღერი რას ვინიც ის ვინმე თვისნე და ვინახება სიმღერის ხმას შრიალებს წვიმა და ასველებს გზას მე ვუმღერი და ასე მგონია სიმღერამ მე ამიყოლია სიმღერით ფარფაფებს თოლია გახარებს შენ მახარებს მე ვუმღერი და ასე სიმღერით მივყვები ვილიგებს ვიცი რომ ეს ცხრა თვალამზე მეც გამიღიმე მერე დამთვარე მერე დამზე მერე დამოვიდა თვიმა
მე მინდა სტუდიაში მოვიწვიო ნათია არინდაული და თევზაძე გთხოვთ. აბა მითხარით ახლა. რატომ მოხვედით? სიმღერა მოგიტანეთ. რა სიმღერა? თეონა ქუმსიაშვილის თელავს. თელავს? დიახ. სულთან დაყვება სიცოცხლეს გავხარა დაულეველასა სულში დასახლდი და იმის მერე გულ სიყვარულს რა გაუნელებასა მეგმათები ლურჯი გაუხუნარი კავკასიონი ცადმოსაუარე და იმედით მავასებს მომენადრება ექსით ბოშენი სულთან დამყვება სიცოცხლე ხარ და მერობის რისხვა სულ შეუძახოს შენმა ჭადარმა დაგული ფარხმალს ისევა ისხა და იმედით მავასე ვარდების ფეთქვა მაჭრის უღილო ამდენ სიავეს როგორ გავუტე გაგიბედაო სისხლი ალავთ შენთვის დაგურილი ღმერთმა შეგარგოს როგორც ელისორდე მე მინდა მოვიწვიო ჯგუფი თეატრონი, გთხოვთ. მოკლედ, მოგესალმებით. ბიჭებო, ძალიან ცოტა დავიწყეთ სიმეტრიულად დავიწყეთ ძალიან გთხოვთ. ოსურს ხუარცეთ. გეომეტრიაში ხუთიანი მყავდა. მოკლედ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. რაღაც ჯგუფი თეატრონი კი თქვი, მაგრამ მე რაღაც სხვანაირად გიცნობ, თქვენ რაღაც სხვადასხვა შემადგენლობებიდან ხართ შეკრებილი. თუ რა ხდება მითხარით? ჩვენი ჯგუფი არის ექსპერიმენტალური ჯგუფი, რომელიც შეიქმნა სპეციალურად ევროვიზიის, რომელიც წლის ევროვიზია. სადღაც 7 წლის უკან დაახლოებით და მოკლედ ესე. ხო, თეატრალურ კვარტეტი ვაპირებდით გასვლას და ჩვენ ორ წელს არ ეცალა და დავიმატეთ ორი არაჩვეულებრივი. და გახვედით, ხო? გავედით კი, მოვიგეთ, უბრალოდ არ გაშუქდა ესაც. ეს ჩაგვახშეს. დაბლოკილი. ესე იგი, ზურამჟავიას სიმღერა. დიახ. დეკემბერი ყველამ ვიცით და კოტე მალანიემ გააკეთა რაღაცა ესეთი თავისებური ინტერპრეტაცია ჩვენ შევასრულეთ და რაღაც საინტერესო ვიდეოც გაკეთდა მასთან დაკავშირებით ისე ორივე ადამიანს გვინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ იმიტომ რომ ძალიან დიდი სიყვარული კარგად გამოვიდა შენ დიდი ხანია ჩემთან არ ყოფილხარ და საგრძნობლად დაგიკლია წონაში გამარჯობა როგორ ახარ ბორია ძალიან კარგი თქვენ არა მიშავს კარგი დაგითმობთ მაშინ მიკროფონები გაქვთ კამერები ხალხი ტელემაყურებელი გისმენთ
ჩამოთოს შენს მისამართის ევეძე შემოდგომის ღვიძლებზე ალბათ მალე თეთრისევ დამოთოს გადაივლის ეს ზამთარი მიყუჩდება გერჩი კარი მაგრამ მაინც უშენობა შემშლის რადგან ისევ მოამართი და ფერდობზე ჩამოვარდნი ოჩი ვარდებს აიტაცებს ხელში გადაივლის ეს ზამთარი მიყუჩდება მგერჩი კარი მაგრამ მაინც უშენობა შემშლის რადგან ისევ მოვამართი და ფერდობზე ჩამოვარდნი ოჩი ვარდებს აიტაცებს ხელში Degemberi, vai uevera shveli, uganasne, Shes misamartis evete, shemotkomis vidokse, albat male tetris endamoto. Გადაივლის ეს ზამთარი მიყუჩდება მგერჩი კარი მაგრამ მაინც უშენობა შემშლის რადგან ისევ მოვამართი და ფერდობზე ჩამოვარდნი ოჩი ვარდებს აიტაცებს ხელში